Martoli Gundires Tornepsi Sarcheon, Shahodreps Kanakzops, Dres National Remodrobis, General Rim Divani Varketil Sarcheon, Obnis Coordinator of Sadad Gilobrebs, Restaurant Lazur Shechta, Restaurant Shamaverayonis, Majoritary Deputatis Mivida, Shahodra Medis Twist, Dresat da Horolego, Michel Majavarian Mamholodist Corumts in a Sarcheon, Gegmepsada, Saorganizatio, Temepse Saubra. We saw it, parties, Sakit Hebs, for Temepse, Asset Chehodrebimak. Ძალიან ბევრი ყოველდღიურად ყოველას მექნება შეხვედრები, ზეგ მექნება რაიონებში შეხვედრები, ყოველდღიურად ხვდები ჩვენი პარტიის კოორდინატორებს, ვესაუბრებით იმ საკითხებზე, რაზეც უნდა დაიწყოთ მუშაობა. Შეხვედრაზე იყვნენ პარკეთილის, ნეოპლატოს მაცხოვრებლები, ამორჩევლები, ხონდა საუბარი სამომავლო გეგმებზე, საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით, რათა იყოთ მეტად ორგანიზებულები და ჩავატაროთ სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნები. Მაინტერესებს რას გვეტყვის, რა შეგვიდება. Შენდება უბანი და ნახოთ რა იქნება კიდე უკეთესად რას და რა შეგვიდებიან რას გააკეთებს.